დღევანდელი გადაცემის თავი თემა არის სამოქალაქო პასუხისგებლობა, თუმცა ეს არ არის ესეთი ტრივიალური განცხადება, ეს არის ელემენტარული დეტალები, რომელიც ჩვენი საკუთარი კორპუსის შენობის ეზოს, სადარბაზოს სისუფთავიდან იწყება. სანამ მივალთ მაღალ მატერიებამდე, ელემენტარულად უნდა ვნახოთ, რომ თითოეული სადარბაზო თბილისში ნებისმიერ კორპუსში შეიძლება ნაგვის ბუდედ იყოს გადაქცეული. ჩვენმა ჟურნალისტმა ქეთევან ინგლურიძემ გადაწყვიტა გადაეღო სიუჟეტი სწორედ ამ ყველაფრის შესახებ და ეს არის რეალურად საინტერესო ექსპერიმენტი. დავათვალიერებთ სხვადასხვა სივრცეს და ვნახოთ თუ რა ვითარება არის, ვთქვათ, ერთი კორპუსის რამდენიმე სადარბაზოში, რომელიც შეგვიძლია განვარცოთ მთელ ჩვენს ქვეყანაზე და რაც მთავარია სამოქალაქო პასუხისგებლობაზე, რომელიც ძალიან გვიჭირს ჩვენ საზოგადოებას. ვნახოთ რეპორტაჟი და გადაცემის სიუჟეტის შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმარი შემოგვიერთდება ეთერში. Corona care colerasmi este. Că da, că cum e, შირად წერენ ადამიანები ბრილიანტზე, მაგრამ ნაგავი გამოსდით, ან პირიქით წერენ ნაგავზე ბრილიანტივით. Და სწორედ ასეთია ამერიკელი მწერალი ჰედერ როჯერსის წიგნი. Არა გადატანითი მნიშვნელობით, არამედ სწორედ ნაგავზე. ამერიკელი მწერალი ცდილობს, რომ თავის ნაწარმოებში საზოგადოებაზე ძალიან ბევრი და საინტერესო რამე გვითხრას, განსაკუთრებით ის თუ რატო წარმოქმნით ადამიანები უფრო და უფრო მეტ ნაგავს, რომელსაც განსაკუთრებით ჩვენივე საცხოვრებელი სახლის წინ ვტოვებთ. Და ეს ყველაფერი არა მხოლოდ ეკოლოგიური მდგომარეობაზე, არამედ იმ კულტურაზეც გვაფიქრებს, რომელთა წინაშეც ჯერ კიდევ სამწუხაროდ თანამედროვე ცივილიზაცია ისევ დგას. Თბილისის ერთ-ერთი უბნის საცხოვრებელ კორპუსში ნაგავსაყრელად ქცეული სადარბაზოების დალაგებაზე მაცხოვრებლების უმრავლესობა აქ პასუხისმგებლობას გაურბის. Დაყრილი ბოთლების, პოლიეთილენის პარკების, სიგარეტის ნამწვის და კიდევ უამრავი ნაგვის აღება დალაგება უმრავლესობის აზრით არა პირადად მისი, არამედ სხვისი პასუხისმგებლობა უფროა. აი ეს შემოდებულ სხვადასხვა ქილებს ყველა სადარბაზოში ხვდებით. Მე შემოვდივარ, ჩემთან უნდა იყოს სუფთა იმასთან კი. თქვენ რომელ სართულზე? Მე მერვეზე. Და პირველ და მეორე სართულსაც თქვენ ალაგებთ? Არა, იმათთან ამინდა. თქვენ ალაგებთ მხოლოდ მერვე სართულს? Მერვე სართულს მაღლიდან. Პირველი და მეორე სართული როგორ ხვდებათ ხოლმე, ვიდრე მერვე სართულამდე ახოთ? ლიფტით დავდივარ მე, არ უყურებს ხო ესე კაი? Მე ლიფტით დავდივარ. ლიფტით დავდივარ, ლიფტით ჩამოვდივარ და დანარჩენი ისე კორპუსის შესასვლელს ხო ხედავთ და სუფთა, მაგრამ სუფთა არის ახლა, არ არის ჭუჭყიანი, რა ვქნა ხა. Და მე რა ვიცი ვინ დააგდო აქ ახლა, ჩემი ხო არ არის. მე ვიღაცამ დააგდო და არის და არის ესე რა რა. Ეხლა ეს რომ ამბობთ რომ დატოვეს და არიცით ვინ დატოვა, ესე იქნება სანამ ვიღაცა არ მინდომებს რომ აქ არ გაიღება, ეს არ დაალაგდება. იქნება მუდმივად ესე. ეს როდის დაალაგდება არ ამდა არიცის. Მე რა ვიცი ახლა. Მე მერვეზე ვცხოვრობ ჩემი პრობლემებით ამაკ ახლა. Ამას ვინ ყრის? Რატო აჭუჭი? Ყველა ვინ ვის არ ეზარება რომ იქ წაი აქ ყრიანა, მაგალითად სულ ვჩხუბობ მე მგონი ვეჯავრ. Ანუ თქვენივე მაცხოვრებელი ხო? თქვენ კორპუსში ვინ ცხოვრობს ისაბინი? ისენები აბაბინა, უცხო ხო არ და. Და გიცდიათ რომ უთხრათ რომ ერთად დავალაგოთ, შევაგროვოთ ფული და ვიქირავთ? ყველა ზახის თვითონ დავალაგებთ ჩვენ. Არავინ არ გამოდის და მარტო მე რატო უნდა გავაკეთო? თქვენ ალაგებთ მხოლოდ თქვენს წინ. ხო, მარტო ჩემს სართულზე. მეტი არსა და რატომ ურჩევნიათ ანტისანიტარიის პირობებში ცხოვრება ვიდრე დალაგება? ამის გასარკვევად მეზობლებს ვესაუბრებით. ფაქტია, რომ უსუფთაობა არავის მოწონს, თუმცა სხვის ლოდინში და შეჯიბრში ცხოვრება ანტისანიტარიაში გრძელდება. ცოცხი ესეთი მიყუდებული სადარბაზოში თითქმის ყველგან გვხვდება, მაგრამ დალაგებული რამდენად არის, ამას მე მგონი კადრებიც კარგად აჩვენებს. Zogi guian, zogi ara guian, zavi zogi imase jivreba, zogi imase erti gabodis dagiqri dagvit tsamebshi giqris isem nagavs da. Ise fekhit chek imezobers is dagav, ra mishneloba ak arapen. Tsotskhi da akandazi aris qola sadarbazoshi. Ar vitsi chemtan me mak, chem satulze mak. Qria ragatseb, zevidan qrian ragatsebs da ramzer qopla sanetskhlis gadmouqriat ragatsebi ra. Svinsaketebs korpusis gverdzia datsqebili dgende zveliya vejits panjrebi ro gamotsvolis qria ik ise da ravi aravin ar ფიქრობს რომ წაიღოს ელემენტარულ შეობა ხანძარი გაჩნდეს ხეები არ ვიღაცა მოსიგარეთი ჩამოაგდოს რა ვიცი
Ai acrăris, ai am chiar zgâdit de năchiu de năgavi grea. Ai am magaghe test remonti. Dar o gurda care este năgavi agustoși de gasa cegre grea. Patronii arăgau săir tot. Vim nu ți-ai gos? Unde gaieta na tabis patron? Smiți gaghe de remonti. Mă sună gaieta na. Tuli, ia sada bazero subtai. Costa maulili. Are rado are surtuli. Es botle bida, es arpis ragat sebe, cigarete bise scolope bi. Es vin ți-ai prosta șevam ce ne erti urger, pice bi, rakvian, saer tot ai sus cu uțhoe bi. Mzgavsi suratie Tbilisis svadasva ubris korpusebis adarbazoshi, titkmis qvelgan sadats antisanitaria da nagavi dakhoda. Matskhovreblebi pikroben rom sibinzureshi tskhovreba didi problemaa, tumtsa es problema vinme sva munda muagvaros. Vina es vigat sva amaze pasukhi ar akt. Umetesoba tanakhma kolektivur dasubtavebazets, tumtsa amis organizebas praktikashi verakhdenen. Gușini gode ce mi-am chemat solida, meore sartul din primul sartul unde gamu gava. Trei analogi uria, ho? Răgavo ce tot? Ai tot brauna, eu cred că ce mă gargo tu gai interese. Soplele biro chamodian, gamige una auch natro. Sopel și rogor tchorob, tbili și egri arari. Ai ega. Calakele bruore sruva ca tebe soplele vze, maga sato avarin zaki. Randini calakele mine chero, binzuri iari. Agda bade bulevi. Soplele bio, soplele bio, pro sub tebe aria, beori calakele bine, ide de binzuri bi. Rodai. Ese, sopele ara pe shua și arali. Ho, ara, ehla, U pasuchis geplo, babara, ola stavis gasaceri, iagda, ola stavis stavis de zrunaus. Esmina, gada, șorbe. Stavis si tavi arari, sa dar bazoda corpus, si sa dați probe na seruari. Simit, oro, ramdeni me damla gebeli, o mohanili, iagda, zalian beruma, puli arda. Da, mi-e brazdevi, razime, ce mi se batare, ce mi șuile mi stolare. Ise ne biarunda deaga, nu unde deaga, va așele, babana se. Ჩვენმა ექსპერიმენტმა აჩვენა, რომ მოსახლეობა სადარბაზოებში ანტისანიტარიის პრობლემას ჯერ კიდევ ვერ აგვარებს. Საქმე არც ფულშია და არც იმ საჭირო ინვენტარში, რომელიც სადარბაზოს დასუფთავებას ჭირდება. Პრობლემა სწორედ იმ კულტურაშია, რომელზეც ცნობილი ამერიკელი მწერალი ჰედერ როჯერსი თავის ნაწარმოებში მიგვითითებს, სახელწოდებით „ნაგვის გასაიდუმლოებული ისტორია“. Ce concreturi magalitevi maxendeba. Irveli sartuli am obsro, sahurari, merata unda davagato, visat scari, chamuzi magagados, bolu sartuli am obsro, irvel sartuze, merata unda davalago, vinci, Vin unde da, la goza, am șekit cu tehla, ce-mi gada vina, subtavdeba Zakaria discuția de rogur gada ikca oazisat, aik adreb și cahta ce-mi dau ina, cotai tkveni reportaje video, ketevan budagașul, ta etat gaketevul, hvela video, chartuari, martla magaliti. Magram, tac reba ikne buda, dar sunt nebulor zalien zneli. Igiwe ga saceri, trac am hals konda, am corpus, idan racuje, ce mi-a dat. Rogur da ikca, da vini hois, pirueli, tkveni inițiativ, ce-mi dau ina, ai goliet. Rana irat, rasit, oibit, da raporbit. Mă duc, mă duc, mă ucurăv de ha, cadrul da, rogonit comarul ba, sadar bazoși, rogonit comarul ba, kalakși, mi-e sa zuca de obiul transportit da, de ori, trebuie să se ha metro timovit, mi-e sa mă soțit autobus, da, ucurăv kalakși, da, ucurăv sadar bazoși, ucurăv cuciaskși, da, velosipedit, da, scroli da, de ori.
Rachel Heba Sadarbazovs, Pirolikshi, unde am imarton municipalitet, Saim Sadarbazovs, Taujnuma Reba, dar Itana Dapina Sebebi, are prioritete. Tu cel ce e ta, ce e leba samic lișem de cotric lișem de cmagram, au cilbat kalaki, o aldebuliaru, ga, ke to se Sadarbazovs. Ce trebuie să facem? Ჩვენ თან ხა ჩვენ კორპუსში როგორ გავაკეთეთ? Არის 4 სადარბაზო. Პირველ სადარბაზოში მე გავაკეთე ვაიბერის ჯგუფი, თითოეულ კორპუსზე, რომელსაც გაქირავებული აქვს, მოვიძიე თვითონ პატრონი ვინც არის, გავაკეთე ვაიბერის ჯგუფი, გავაკეთე ანგარიში და ყველა შეხოვე რომ მინიმალური თანხა გადაიხადონ თვეში. Იქ უკვე გამოუნდა ეს ადამიანები, კი რამოდენიმე ვერ გადაიხადა, მაგრამ ადამიანები რომელსაც ჩვენ სადარბაზოში აიღო ეს პასუხისგებლობა. Მესამე სადარბაზოში ნანა დეი და იქეთა სადარბაზოში გიორგი მერე თათა და ყოველი სადარბაზო იღებს პასუხისგებლობას იმაზე რომ თავის სადარბაზოს მოორო და აგრეთვე მებაღე ყავს ჩვენ რომელიც მებაღეს თანხას ვიხდით და ეს რაღაც მინიმალური თანხები თუ რაღაც 1 კილო ვარშლით რაღაცა ნახევარი კოლოფი სიგარეტის ფასად რომ შენი გარემო იყოს მოწესრიგებული Albat este მნიშვნელოვანია. Ერთი არა, თქვათ, შეიძლება თანხა ჩარიცხოთ, მაგრამ შემდეგ აი ამ ყველაფრის დაორგანიზება, როგორც წესი, ამ პასუხისმგებლობასაც ყველა გაორბის, რომ არა, არა, მე ამის დრო არ მაქვს, რომ პირობითად დავეკონტაქტო, მოვიძიო, მებაღე იქნება, დამლაგებელი იქნება, თუ ასე შემდეგ. Აი რეალურად, როცა საქმე საქმეზე მიდგება, ამ დროს თქვენ აიღეთ ისევ პასუხისმგებლობა, თუ გამოჩნდნენ, თქვათ, სხვები, ვინც იზიარებს ამ შეგეხიდნენ. Ხო, ყოველ ყოველ არიან ადამიანები, რომელსაც მოქალაქეური პასუხისმგებლობა აქვს. Ყველა შეიძლება ვიკითხები, იცი რა მე დრო არ მაქვს, მე დილით მიდივარ, ღამე მოდივარ და დრო არ მაქვს, მაგრამ როგორ შენ ქვეყანას სჭირდები, შენ სამშობლოს სჭირდები, შენ მოსახლეობას სჭირდები, როგორი ძურფასია? შენ თავს სჭირდები, ხო, ნაგავში არის ცხოვრება. Შენ თავს კი, მაგრამ მე თქვენ გჭირდებით, ხო, თქვენ რომ მოდიხართ ჩვენ ქუჩაზე, ხო, ეს ქვეყანას სჭირდება, ზოგის გონია რომ ვიღაცა უნდა მოვიდეს და ვიღაცა მოვა ხელისუფლებაში გაგვიკეთებს, ვიღაცა მოვა სხვა დაგვილაგებს, სხვა მოგვიწევს, მაგრამ მოდი ჩვენ გამოვნახოთ დრო ამისი, ჩვენ ვიფიქროთ, რომ ბავშვი მარტო გაზდა არ ჭირდება, იმას აღზდა ჭირდება. Კი ამაზე გამოვიდა ეხა სოფლელები ჩამოდიან, ბევრი რაიონებიდან ჩამოსულები არიან, იმერლები, გურულები, როგორი გვერდში დაგვიდნენ ყველა, ბევრი ქალაქელი ისეთი მაღალი რეგალიების პიროვნებები ისეთ რაღაცებს აკეთებენ ქუჩაში, რომ აი გული მწყდება. ეხა გავაკეთეთ სოგანი, გავაკეთეთ, აი გიყვარდეს ქალაქი თბილისი. Gwinda este tei trafaretebi gaoketo, ce nișnule. Este cuenta Zakariadzeze tu? Zakariadzeze gwinda, ce era sapilote programe gaoketo, tro. Iko sa este tei baneri, dar mi uti tot aia, rom tchot, nu da, de cigareti snamsov, tchot zebraze nu gaacere, tchot pekaliev, nu da, nu ai, ai, et, cu ani zagli. Amit, gwinda, tchot. Ai, gwinda, ar cad muharut, ca pe sebe. Ia, ce e ta nacigive situația, e horup, hanci da, cride, da. Trebuie să-i soala. Ratkma unda, șei. Nu vreau să-i smagali, ce mati mentalitate, ia, mă sa harhute. Ratkma unda, bauși bi, a chartul, mi-a spus. Și apa tu vei să-ți copt holma, hora, hora, anu, am proces, hdit sahalisos, ați stan. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან ძვირფასია თითოეული ადამიანისთვის, რომ წარმოვიდგინოთ, როგორი ძვირფასია შენი ქუჩა, რომ გამოდიხარ და ლამაზი გარემოა. Მოდის ახლა გაზაფხული და გაზაფხულის ყვავილები არის, მე შემოდგომა, ზამთარი, უწყვეტი ყვავილობის ბაღი გაქვს. Მე ესეთი ადამიანები ჩაერთო აქ, ბატონი გოგი გოთვა 40 წელიწადი ლანდშაფტის დიზაინერია, 80 გადაცილებული მოვიდა, დაგვეხმარა. Იქ მამუკა არის, რაღაცის კონსტრუქციის გაკეთება გვინდა. ის უცხო ადამიანები მოდიან და გეუბნებიან, როგორ დაგეხმაროთ, როგორ დაგიდგეთ გვერდში. Და აი არიან მოქალაქეური პასუხისმგებლობა უნდა იყოს. Ეს არამარტო სადარბაზოზეა საუბარი, არამარტო ქუჩაზე. Რამდენი დრო დაგჭირდათ, რომ ეს დამოკიდებულება შეგეცვალათ? Იცით რა არის, მე რო ეს დავიწყე, ჩემმა მოძღვარმა მითხარ, რომ ლევან 10 წელი დაგჭირდებაო ამას. ერთი 7 წელი დამჭირდა ამისი, რომ ადა 7 წელი და ეს ალბათ ჩემშია უკვე, რომ დავეხმარო საზოგადოებას, ჩვენ აი ეს ადამიანები და გავაკეთოთ, აი გავაკეთოთ შობილოთ. მოხდი სხვადასხვა ქუჩებზე მოხდით. ოთარამიშვილის ქუჩაზე მოხდით. Იქ უბრალოდ როგორ შეხვდა ეს საზოგადოება, მეგობრები, როგორ შეიკრიბა, გავაკეთეთ ოთარამიშვილის პარკში მცენარეები დაურგეთ, მოვაწესრიგეთ. უბრალოდ ეხა ჩვენთვის ადვილია კონცეფცია შევმუშავოთ, როგორ შეიძლება მთლიანად ქუჩის გაკეთება. Ანუ თქვენ უკვე სხვა ქუჩებს უზიარებთ ამ მოცილებას და პრინციპებს როგორ აღარ ოთარამიშვილი, ნუცუბიძეს ქუჩა, ვაჟა-ფშაველაზე, პატარ-პატარა სკვერები და როგორი ბედნიერებაა ეხა თქვენ რომ სადღაც
მიიღეთ მონაწილეობა რაღაც კვირის კეთილმოწყობაში. მე მგონია ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ადამიანის ცნობიერება ზუსტად მაშინ იცვლება და უფრო შენად იგულებ იმ შენ ქალაქს და იმ შენ ქუჩას, როცა შენ თვითონ მონაწილეობ. ანუ მე მგონია, რომ ნაკლებად გიჩდება შემდეგ ხო სურვილი, რომ იქ ნაგავი დააგდო, დაყარო, გააფუჭო და ასე შემდეგ, როცა შენ თქვა გუშინ დაალაგე, გუშინ შენ დახარჯე იმაზე, დრო იქნება, თანხა იქნება თუ ასე შემდეგ. ანუ შენი წვლილი როცა შეგაქვს უშუალოდ, ხო? იცით? რა მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ბავშვებს ვაყურებინოთ. მართლა 7 წელი და 10 წელი ჭირდება, მაგრამ იმ ადამიანს ახლა რო ამბობს, რომ მე უფროს ახალგაზრდა დაალაგონო და მე რატო დავალაგო და ახალგაზრდა რო ამბობს უფროსი და რო გონია, რომ თვითონ არ უნდა გააკეთოს, იმის მენტალობა არ შეიძლება. ბავშვებს უნდა ვაყურებინოთ. ახლა დედა თუ არ ასწავლის შვილს, რომ ლიფტში რო შევა, მან და მაინც მაშინ არ უნდა მოწიოს სიგარეტი და ჩვენ ვინც არ ვეწევით, რო შევდივართ, ვიგუდებით და ერთი სული გვაქვს, როდის გამოვიდეთ, ამას ახლა მერე ვეღარ შეუცვლი. იქ მარტო როა და რო ხედავს, რომ არავინ არ უყურებს, იქ ყველაფერს აკეთებს სიბინძურეს. ამიტომ ეს არის რაღაცა აი აქ გადასაწყვეტი და ბავშვებთან ერთად რო გააკეთებ, ის ბავშვები სხვანაირები გაიზრდება. აი ხშირად ჩემი მეგობრები მეუბნებიან, რომ ეს ბავშვები წარმოიდგინეთ 7 წელია და უკვე ჩამოყალიბდნენ და სხვადასხვა განათლება მიიღეს და ეს პრობლემები მეუბნებიან, რომ აი ჩვენი ბავშვები სხვანაირად გარემოში იზრდებიან, სხვანაირად ხედვა აქვს, სხვანაირად წარმოდგენა აქვს, რომ უყურებენ. პენსიონერები არიან, ჩართულები, როგორ მახსოვს პენსიონერს არ უთხარით სადარბაზოს და მებაღის ფულის გადახდა და ჩამოვიდა და ისე გვითხრაი გულით, რომ ლევანო, აი მე 2 კილო ვარს ვიყიდი თუ 1 კილო ვარს როგორ გამოვეკერვი საზოგადოებას, ისე ათი თფილად მითხარ, რომ აი გული დამწყდა. და თან ეს ამტკიცებს, რომ შეუძლებელი არ არის, ეს არ არის რაღაც დიდი ფინანსების და დიდი ბიუჯეტის საკითხი. როგორ 1000 კვადრატული მეტრი არის მაქსიმუმი თქვენი корпуსის მიმდებარე ტერიტორია, სად შენი დედიკო, შენი ბაბუ, შენი ბებო ჩდება იქ მოხუცები, როგორი ბედნიერები არიან, რომ ჩვენ ქუჩაზე სკამი არისო, ხა მე ზაქარიაძეზე ცხოვრობ და დელისთან ჩავდივარ. და როგორ შეიძლება და სკამების განთავსება და ამიტომ ყველამ უნდა მოუაროთ ეს ჩვენი ქალაქია, ჩვენი სამშობლოა. ხელისხვისკენ გაშორა ყველაზე ადვილია. ასეა, რამდენად გვიხარია რომ ლევან შვილდაძე არსებობს ასეთი ადამიანი, იმდენად გულასაწყვეტია რომ ერთია ასეთი ადამიანი და რაც მეტი იქნება მისი ნიბაძველი და მსგავსი. მით უკეთესი რომ ყველამ საკუთარი корпуსის წინ თუ იზრუნებს რაღაც ამ სისუფთავეზე უფრო სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი და მართლა შვიდი სადარბაზოში იმიტომ რომ სახლის განცდა არ უნდა სრულდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ ისკენის კართან ასე ვთქვათ რომელსაც მოვიყურებთ ხოლმე და წარმატებებს გისურვებთ ზაქარიაძის ქუჩაზე მიმდებარედ ახლომახლო და წარმატებას ვუსურვებთ ჩვენს მაყურებელს რომელსაც ნახა რეალური სურათი და ნახა გამოსავლის გზა და იმედია ყველა გავიზიარებთ ამ ყველაფერს